სექტემბერს რუსთაველის თეატრში ლიანა ისაკაძე საერთაშორისო ორკესტრის ფეისბუქის ვირტუოზების კონცერტი გაიმართება. ვირტუოზ ქართულ მევიოლინესთან ერთად მაყურებლის წინაშე სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ცნობილი მევიოლინეები და ალტისტები წარსდგებიან. კონცერტზე ცნობილ კლასიკურ ნაწარმოებთან ერთად აჟღერდება თანამედროვე კომპოზიტორების აულის სალინენის და მიხაილ ბლუზის ნაწარმოებები. ფეისბუქის ვირტუოზების კონცერტი კულტურის პალატის ორგანიზებით და იუნესკოს პატრონაჟით ტარდება. მუსიკოსები უკვე თბილისში იმყოფებიან. I have been here many times. საქართველოში მიადრევს ყოფილვარ, მაგრამ ჩემი ბოლო ვიზიტი აქ 22 წლის წინ იყო. თბილისი ჩემი საყვარელი ქალაქია და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მსგავსი მულტიკულტურული ქალაქი არ არსებობს. მე ისრაელის თეატრის დირექტორი ვიყავი და ხშირად ჩამოვდიოდი. ეს არის აბსოლუტურად ტოლერანტული ქალაქი და შეეხება დაგეგმილ კონცერტს ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, რადგან ეს არის იუნესკოს პატრონაჟის ქვეშ მიმდინარე პროექტის ერთი ნაწილი. ჩვენ განსაკუთრებული სიამაყით გვსურს აღნიშნოთ, რომ ჩვენთან ერთად გამოჩენილი მევიოლინე ლიანა ისაკაძე დაუკრავს. ასე რომ ჩვენ ერთი სული გვაქვს, როდის შევხვდებით ქართულ მსმენელს. ამჯერად იქნება ჩემი პროგრამა. ვინაიდან ჩვენ ახლა ჩავატარეთ ჩემს ორკესტრთან ერთად ფეისბუქის ვირტუოზებთან ერთად ბათუმში ფესტივალი და ვინაიდან ისინი აქ არიან, მე მინდოდა რომ წარმედგინა ეს ვირტუოზები თბილისის მსმენელისთვის და გამომეყენა სწორედ ეს ორკესტრი აი ამ პროექტისთვის. ძალიან სასიამოვნოა, რომ იმ ქვეყნების შემდგომ, სადაც ეს ჩატარდეს იყო ამერიკა, რანგეთი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, 3 სექტემბერს ეს პროექტი განხორციელდება თბილისში, რუსთაველის თეატრში. ახლა ველოდები სტუმრობს და მიმიხარე, რომ საქართველოს გახდა მონაწილე იმ დიდი მნიშვნელოვანი პროექტსა, რომელსაც ქვია კულტურა საზღვრებს გარეთ.